გამარჯობათ, ჩემო ძვირფასო გამოწერებო. ეს გახლავთ ვიდეო სავსე მთვარეობის 13-ში მოგეხსენებათ არის იანვრის სავსე მთვარე და ისე დაემთხვა, რომ შემოდის ძველით ახალი წელი კალანდობა. ვნახოთ ეს პერიოდი რა სიახლეს შემოიტანს თქვენს ცხოვრებაში, რადგან ვიცით, რომ სავსე მთვარე დაკავშირებულია გამოაშკარავებასთან, აი რაც აქამდე იყო ბუნდოვანი, გაურკვეველი, რაღაც იყო ბნელი მომენტები შესაძლებელია, სავსე მთვარემ ეს გამოაშკარავოს თქვენს სასიკეთოდ, რა თქმა უნდა. ნახოთ რა იქნება ასეთი თქვენს ცხოვრებაში. ამჯერად გადავწყვიტე, რომ იყოს ორი ვარიანტი, ძვირფასებო. ადრე, ვისაც ყავდით გამოწერილი YouTube-ზე, თქვენ გახსოვთ, რომ მუდმივად ვაკეთებდი ორ ვარიანტს. ესე გავაკეთებ, რომ დაინახოთ და შეიძლება დავაბრუნო ეს ფორმატი. მინერალებს დავადებ, ტრადიციისამებრ, რომ გაგიადვილდეთ არჩევანის გაკეთება. პირველი ვარიანტი იყოს მინერალი სელენიტი, რადგან სავსე მთვარეობა არის კირჩხიბში და მოგეხსენებათ, რომ სელენიტი არის კირჩხიბის მინერალი. და მეორე ვარიანტი ონიქსი. ონიქსი გახლავთ თხის რქის მინერალი, მზე თხის რქაშია და მისაპატივცემულოდ ეს მინერალი გამოვეყენოთ მეორე ვარიანტზე. ორი ვარიანტი. დააპაუზეთ ძვირფასებო, აირჩიეთ თქვენი ვარიანტი და ვნახოთ. დროებით გადავდებ მეორე ვარიანტს და ჩვენ ვინც აირჩიეთ პირველი ვარიანტი, ვნახოთ თქვენთვის მინერალი სელენიტი. სელენა მოგახსენებათ არის მთვარე ბერძნულ ენაზე და სელენიტი გახლავთ კირჩხიბის მინერალი, რადგან მთვარე მნათობი არის კირჩხიბის, ასე ვთქვათ, კირჩხიბის პლანეტა ასტროლოგიურად, თუმცა რეალურად მთვარე მნათობია და არა პლანეტა, ეს ვიცით. კარგით, თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის, თქვენ ხართ რაღაცის მოლოდინში, ძვირფასებო, ეს შესაძლებელია იყოს რაღაც ფინანსები, ფინანსური საკითხები, თქვენ ელოდებით ფულს, შესაძლებელია ეს იყოს რაიმე დავუშვათ მხოლოდ ხელფასი არა, ხელფასი და დამატებით პრემია, რაღაცა, რაზეც თქვენ იშრომეთ, რაშიც ჩადეთ ინვესტიცია და ეხა ელოდებით. ვინც ფულს არ ელოდებოდა, ეს ფული არ არის, ეს არის რაღაც თქვენს მიერ გაღებული, ასე ვთქვათ, ადამიანური რესურსი, რის რეზულტატსაც თქვენ ელოდებით. და რა, აი მთვარე მოგივიდათ პირდაპირ პირველ ვარიანტს, ნახოთ რას მოგიტანთ 13 იანვრის სავსე მთვარეობა. აქ ძირითადად ფინანსებზეა მაინც საუბარი, ძვირფასებო. რასაც არ უნდა ეხებოდეს, მთავარი რატომღაც არის სამსახური და ფინანსები. სამსახურის საკითხში შემოიტანს უფრო მეტ ეცეთ რას, ესე იგი, ეს არის კონსენსუსი, ეს არის თანხმობა, ეს არის კონტრაქტი და ასე შემდეგ. თუ რამე აქამდე თქვენთვის იყო გაურკვეველი, თუ ვერ იგებდით, დავუშვათ საით მიდის თქვენი კარიერა, თქვენი სამსახურებრივი დავუშვათ მოვალეობა, ეს გაირკვევა მკვეთრად, თქვენ დეტალურად გექნებათ ინფორმაცია უახლოეს პერიოდში, დაახლოებით უახლოესი 2 კვირა, რა, როგორ, რანაირად სამსახურში. სასიყვარულო საქმეებს რაც შეეხება. თუ თქვენ ცხოვრებაში იყო სიტუაცია, რომელიც იყო აი ისეთი, რომ თქვენ გახელვებდათ, გაშფოთებდათ, საერთოდ ვერ ერკვეოდით რა ხდებოდა თქვენს პირად ცხოვრებაში. ეს სავსე მთვარე შემოიტანს მეტ სიცხადეს. თქვენი ადამიანი პირისპირ თქვენ გაგესაუბრებათ, აგიხსნით მისი ქცევის მიზეზებს, რატო იქცეოდა გაურკვევლად, რატომ იქცეოდა ისე თითქოს არ არის წყვილში, თითქოს არ არის პარტნიორობაში, ამ ყველაფერში ის თქვენ გაგარკვევთ. და ვისთვისაც არც ერთი თემა, არც ეს ფინანსები და არც პირადი სასიყვარულო არ არის აქტუალური, აქ არის სიტუაცია ამგვარად, რომ თქვენ ხანგრძლივი რაღაც პერიოდის შემდეგ, სადაც თქვენ თავს გრძნობდით მარტო, თქვენ ვიყავით რაღაც შიშებში, გამოდიხართ ამ პერიოდიდან და თქვენ ცხოვრებაში შემოდის ახალი წინადადებები, შემოდის რუტინა, რომელიც თქვენ გესიამოვნებათ და რომელიც იქნება თქვენთვის სასარგებლო.
კარგით, დავამატოთ კიდე რამდენიმე არკანი და გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. ნახოთ კიდევ რა შეიცვლება უკეთესობისკენ, აი ესე. ესეთი კითხვა. დიახ, სულ მუდმივად აქ რატომღაც ლოდინის რეჟიმი ამოდის თქვენთან. ესე იგი, უკეთესობისკენ შეიცვლება, ეს არის გზა, რომელიც ძალიან დიდ სიამოვნებას მოგანიჭებთ, გამოხვალთ კომფორტის ზონიდან და დაიწყებთ უკაცრავად შეფასებო ახალ ციკლს თქვენს ცხოვრებაში. ეს არ იქნება, ასე ვთქვათ, ადვილი, თუმცა იქნება ძალიან სასიამოვნო. ესეთი იყო პირველი ვარიანტისთვის, უფრო მეტი დეტალებისთვის ვიფასებო, შეგიძლიათ მომართოთ პირად ტარო კონსულტაციაზე. და ნახოთ, ვინც აირჩიეთ ონიქსი, მეორე ვარიანტი. რა იქნება გამოაშკარავებული, ასე ვთქვათ. თქვენ მეორე ვარიანტი ხართ გადაღლილი რაღაც ძალიან დიდი იტვირთეთ, ასე ვთქვათ, თქვენ მხრებზე, თუმცა ამისი არ გეშინია, თქვენ გაქვთ მიზანი, მიდიხართ თქვენი მიზნისკენ მყარად და ესე იგი, ცით როგორ არის, ზუსტად იცით თქვენ რა რეზულტატი გექნებათ. აი ესე ძალიან მამაცი, ენერგიული ხალხი ხართ და შესაბამისად ალბათ გაქვთ ბევრი პასუხისმგებლობაც აი ამ არკანის მიხედვით. კარგით, ნახოთ რა გამოაშკარავდება პოზიტიური თქვენთვის. თქვენ ძვირფასებო რაღაც ბევრი ხალხია თქვენს გარშემო, როგორც მამრობითი სქესი, ასევე მდედრობითი. ესე იგი, ხართ მებრძოლი, დიახ, გეძლევათ შანსი, აი გამოაშკარავდება რა, რომ თქვენ გეძლევათ შანსი. ასევე თქვენც როგორც პირველი ვარიანტი, მსგავსად რაღაც სტაგნაციაში იყავით დიდი ხანი, ელოდით თქვენს დროს, თქვენს ვარსკვლავს და აი დადგა დრო, რომ გამობრწყინდეს, ასე ვთქვათ, თქვენი ვარსკვლავი. ამის დრო მოვიდა ნამდვილად, ეს შეიძლება ეხებოდეს რაიმე უძრავ ქონებას, შეძენას, დაუშვათ ან რაღაც ისეთ ნაბიჯებს, რომლებიც არის რაღაც მსხვილი კაპიტალი, ან ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. ეს გამოაშკარავდება თქვენთან, რომ აი ამისი შანსი მოახლოვდა თქვენი ინტელექტის, თქვენი ბრძოლის და თქვენი, ასე ვთქვათ, ჯიუტი ხასიათის შედეგად. ჯიუტი კარგი გაგებით ძვირფასებო და კარგ კონტექსტში. კარგით, კიდევ რა არის თქვენთვის სიახლე, რა იქნება, რა გელით, რა სიახლე თქვენ მეორე ვარიანტს. დიახ, დაბალანსდება და დასტაბილურდება თქვენს ცხოვრებაში პერიოდი. ეს სტაბილურობა, რაღაცა სტაბილიზაცია ეხება თქვენს ემოციებს ძირითადად. ეს არის ემოციები ძირითადად, თუმცა შესაძლებელია აქ იყოს ის, რომ აი თქვენ გამოკვეთავთ თქვენს პრიორიტეტებს. თქვენთვის მთავარი გახდება კომფორტი, სიამოვნება, კმაყოფილება. აი ეს რაღაც დასტაბილურდება თქვენს ცხოვრებაში. არა მხოლოდ შრომა აუცილებელია, რა თქმა უნდა, მიზნის მისაღწევად და ასეც უნდა იყოს, რასაკვირველია, თუმცა დასვენებაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი კარგად დაისვენოთ, რაღაც რელაქსი გქონდეთ, კარგი და შემდეგ უფრო ახალი აღდგენილი ძალებით განაგრძოთ გზა თქვენი მიზნისკენ. აი ეს გამოაშკარავდება თქვენთან და ეს იქნება სიახლე, რომ თქვენ უფრო მეტ სიამოვნებას შეიტანთ თქვენს ცხოვრებაში, ეს ეხება თქვენს ოჯახს, თქვენ საყვარელ ადამიანებს და საერთოდ ზოგადად შესაძლებელია თქვენ შეიცვალოთ ცხოვრების სტილი და ეს აისახება თქვენი ცხოვრების ხარისხზე, რა თქმა უნდა, დადებითად და პოზიტიურად. დიახ, უფრო მეტი სიყვარული შემოდის თქვენთან და თავდაჯერება, საკუთარი თავის ფას გაიგებთ რაღაცნაირად, ეს არის თქვენთვის სიახლე და ეს გამოაშკარავდება, რადგან უფრო მეტი სიამოვნება შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში და კმაყოფილება. გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს, ორივე ვარიანტს და შევხვდებით მომდევნო ვიდეოებში. პირად ტარო კონსულტაციაზე მომწერეთ WhatsApp-ზე ან